მოგესალმებით, გამარჯობათ. ყოველ მეორე სამშაბათ ჩვენ წარმოგიდგენთ კიდევ ერთ საინტერესო პროექტს ტელეკომპანია რიონის პირდაპირ ეთერში. ნინო ნებიერიძესთან ერთად მე მინდა გითხრათ, რომ აი ამ პროექტს ეს ქვეყანა შენია, გაიზიარე პასუხისმგებლობა, წარმოგიდგენთ ასევე სამოქალაქო საზოგადოების განვითარების ინიციატივა CSI ევროკავშირის საქართველოსათვის. დღევანდელი გადაცემის თემად შევარჩიეთ ნარჩენების მართვა და საზოგადოების როლი. აი ამ საინტერესო გადაცემის მომზადებაში დღეს დაგვეხმარებიან ჩვენი სტუმრები, ქალბატონი ქეთევან ცხაკაია, იმერეთის მხარის მეცნიერებათა მხარის სპექტრის აღმასრულებელი დირექტორი და ასევე ბატონი ემზარ გორდაძე, ეკოლოგი აკეწერეთლის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი. შემოგვიერთება გიორგი მჟავანაძე, სპეციალური სერვისების საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსი. დიდი მადლობა, გამარჯობათ, რომ მობრძანდით დღეს გადაცემაში. მე დარწმუნებული ვარ, რომ საინტერესო თემაზე საინტერესოდ ვისაუბრებთ, იმიტომ რომ ეს არ არის ის საკითხი სამწუხაროდ, რომელიც ჩვენს ქვეყანაში სრულად მოწესრიგებულია, თუმცა ბოლო პერიოდში საკმაოდ ბევრი სწორი ნაბიჯი გადაიდგა და აი ამ ნაბიჯების შედეგად ჩვენ მივიღეთ ბევრად მოწესრიგებული ქალაქიც და საზოგადოების ეკოკულტურაც ამაღლდა. ბატონო ემზარ, თქვენს დამეთანხმებით ალბათ არაერთხელ გქონია სპეციალურად ამისთვის გადაცემა. ხოლო სისუფთავესთან დაკავშირებით გიორგი შენ მუდმივად გვერდთვებოდი და მოკეთ რა სიახლებია და როგორ უნდა იყოს საზოგადოებაც ყურადღებით და აქტიურად ჩართული ამ პროცესში, ამაზედაც ჩვენ არაერთხელ არ მინდა ვთქვა მითითებები, უბრალოდ რჩევები მივეცით და რჩევებს ითვალისწინებთ. თუმცა პრობლემები არის. რა პრობლემებია, ამაზე უნდა ვისაუბროთ. ქალბატონ ქეთევან, თქვენ დავიწყებ. იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, ძალიან მნიშვნელოვანი არის ის ბოლო ცვლილებები, რომელიც მოხდა საქართველოში, კონკრეტულად ქუთაისში და ეს იყო ნარჩენების მართვის მხრივ გადადგმული ნაბიჯები, რაც იყო არც ისე მარტივი, რასაც წლებიც დაჭირდა, ხო? და ძალიან აქტიურად იყო სპექტრი ამ პროცესებში ჩართული. მოკეთ, რატომ არის მნიშვნელოვანი ნარჩენების დახარისხება და აქეთ მივდივარ ჩვენ, ხო? მაგრამ კიდევ რა პროცესები გვაქვს გასავლელი? მოგესალმებით, დიდი მადლობა ქალბატონო ნინო, ძალიან აქტუალური საკითხია. მე ვფიქრობ, ერთ-ერთი აქტუალური საკითხია ზოგადად ჩვენი საზოგადოებისთვის, ნარჩენების მართვა ძალიან მნიშვნელოვანი გახდა მას შემდეგ, რაც ევროკავშირთან შეთანხმებას მოეწერა ხელი საქართველოს მიერ და საქართველომ გარკვეულწილად თავისთვის დაისახა ის სტრატეგიული მიზნები, რომელიც 30 წლის განმავლობაში უნდა განხორციელდეს. ჩემთვის როგორც არასამთავრობო ორგანიზაციის, ზოგადად საზოგადოების წარმომადგენლისთვის ძალიან მნიშვნელოვანი გახლავთ ის სტრატეგია, რომელიც საქართველოს გააჩნია ნარჩენების მართვის მხრივ და მე ძალიან ხშირად ვიმეორებ ხოლმე ხედვას, რომელიც აქ არის ჩაწერილი, საქართველოს ისწრაფვის გახდეს ნარჩენების პრევენციაზე და რეციკლირებაზე ორიენტირებული სახელმწიფო. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ვფიქრობ, აი აქ ძალიან კარგად ჩანს საით მიისწრაფის ჩვენი საზოგადოება, რა უნდა გავაკეთოთ და აი ამ საქმეში ძალიან მნიშვნელოვანია საზოგადოების როლი ზოგადად და მე ყოველთვის ხშირად უსვებ ხაზს იმ მომენტს, რომ ქუთაისი არის პირველი ქალაქი, სადაც მუნიციპალურ დონეზე 2015 წელს დავიწყეთ პლასმასის სეპარირებული შეგროვება. ეს არის ძალიან დიდი მიღწევა ზოგადად ჩვენი ქალაქისთვის, ჩვენი საზოგადოებისთვის, ყველა ადამიანისთვის, ვინც არის ჩართული აი ამ საქმიანობაში. თუმცა მინდა გითხრათ, რომ ჯერ კიდევ ძალიან ბევრია ამ მიმართულებით გასაკეთებელი და მე ვფიქრობ, ის გამოცდილება, რომელიც ამ 5 წლის განმავლობაში ქალაქში დააგროვდა, რა თქმა უნდა, ჩვენ მოგვეხმარება იმაში, მთლიანად თელ საზოგადოებას ჩვენს ქალაქში, რომ ჩვენ შევასრულოთ ის ინდიკატორები და მივაღწიოთ იმ შედეგებს, რასაც ჩვენგან მოითხოვს ზოგადად ევროკავშირი, ჩვენი სახელმწიფო და ნარჩენების მართვის პოლიტიკა ჩვენს ქვეყანაში. ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი ასევე, რომელიც ძალიან მე ვფიქრობ, ალბათ ერთი თვის განმავლობაში იქნება ყველასთვის ცნობილი და უკვე გვექნება საშუალება, რომ დავიწყოთ ამ საქმიანობის განხორციელება ქუთაისში, ეს გახლავთ მწვანე ნარჩენების საკომპოსტო უზარმაზარი მოედანი. ესაც პირველად საქართველოში მუნიციპალურ დონეზე და ქუთაისში შეიქმნება და მალე უკვე მწყობრში ჩადგება ეს ცენტრი. ამ ცენტრის აი მნიშვნელობაზე რომ ვისაუბროთ, ალბათ საკმარისია ვთქვათ, რომ ფართი
3024 კვადრატი მეტრი იქნება და ყველა მწვანე ნარჩენი, რომელიც ქალაქის ტერიტორიაზე გროვდება, გატანილი იქნება ამ ცენტრში და იქ მოხდება მისი დაკუცმაცება, მერე განთავსება აი ამ ტერიტორიაზე, რომელიც ასევე გადახურული იქნება და სადღაც 3-6 თვის განმავლობაში გვექნება მზა პროდუქტი კომპოსტი, რომელიც თქვენ იცით, ძალიან კარგი სასუქია და რა თქმა უნდა, ამ სასუქის გამოყენება უკვე შეიძლება ქალაქის საჭიროებებისთვის, რომ იქნას გამოყენებული. და ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია და ზოგადად როცა ნარჩენების მართვაზე ვლაპარაკობთ, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიზანი ჩვენი არის შევამციროთ ნაგავს საყელზე გასატანი ნარჩენების რაოდენობა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი. ამის საშუალებას დახარისხება იძლევა ზუსტად. იმიტომ რომ სადღაც 90% მინიმუმ იმ ნარჩენების, რაც გროვდება ჩვენს ქალაქში და ზოგადად ჩვენს ქვეყანაში ექვემდებარება სასარგებლოდ გამოყენებას. ამიტომ ჩვენ როცა ნაგავს სიტყვას თითქმის არ ხმარობთ, ხო საუბარში ვამბობთ ნარჩენებს, იმიტომ რომ ნარჩენი შეიძლება სასარგებლოდაც გამოვიყენოთ და გარკვეული რესურსია. ნაგავსა და ნარჩენს შორის მინდა შევახსენოთ ჩვენს მაყურებელს, ხო ასე ქალბატონ ქეთევან, თქვენ გადვისწავლეთ. ქალბატონ ქეთევან, წლების წინაც და წლებია უკვე გარკვეულ უბნებში ხედავთ დამეთანხმება მაყურებელი განსხვავებულ ამ კონტეინერებს, რომელშიც სწორედ დახარისხებული ნარჩენები უნდა განთავსეს. თუმცა ეს ასე არ ხდება. აქ მივდივართ საზოგადოების როლთან, სწორედ ჩვენ საზოგადოების თითოეული წევრი ვართ ამ დროს ვალდებული და პასუხისმგებლობის გრძნობაც უნდა გქონდეს და ვალდებულებაც, რომ ეს ყველაფერი შევასრულოთ. რა არის საჭირო იმისათვის, რომ საზოგადოებამ სიამოვნებით, ან უფრო სწორედ ჩვეულებრივ ყოველდღიურ ცხოვრებაში დააწესოს, რომ ნარჩენები დახარისხდეს და განთავსდეს სწორედ იმ კონტეინერში, რომელშიც აუცილებელია მათი განთავსება. ქალბატონო ნინო, ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია ამის თაობაზე თქვენს პირდაპირ ეთერში და მე პირიქით მადლობა მინდა თქვენს ტელევიზიას უთხრა იმისთვის, რომ თქვენ საკმაოდ დიდ დროს უთმობთ, თუმცა როგორც ჩანს, ეს დრო მაინც არ არის, ხო საკმარისი. ამის გარდა იმ პროექტებს, რომელსაც ჩვენ ქუთაისში ვახორციელებთ ქუთაისის მერიასთან ერთად, ძალიან ბევრ დროს უთმობ ზუსტად ცნობერების ამაღლებისთვის მიმართულ ღონისძიებებს. ეს არის ინფორმირება, გაკვეთილები სკოლებისთვის, სხვადასხვა სამიზნე ჯგუფებისთვის. თქვენ იცით, რომ ჩვენ ძალიან ბევრი პუბლიკაციებიც აგვაქვს, ტრეინინგებს ვატარებთ. ეს ყველა ღონისძიება მიმართულია იქეთ, რომ ჩვენ ვისაუბროთ სეპარირების მნიშვნელობაზე, რომ არ უნდა დავაბინძუროთ ნარჩენებით გარემო. თქვენ წარმოიდგინეთ, უზარმაზარი რაოდენობით ნარჩენები ხვდება მდინარეში, შემდეგ შავ ზღვაში და ოკეანეებში. ეს უზარმაზარი პრობლემაა ზოგადად მთელი კაცობრიობისთვის, არა მარტო თქვათ ჩვენი საზოგადოებისთვის ლოკალურად და მე ვფიქრობ, აქ საჭიროა რომ ჩვენ გავიაზროთ, რატო უნდა დავახარისხოთ. თანაც არ არის ძალიან ძნელი, ხო, დახარისხება. როცა კონტეინერი არის და იქ შეიძლება ცალკე ჩაყარო მაგალითად პლასმასის ნარჩენები, ქაღალდის ნარჩენები და მინის ნარჩენები, ვფიქრობ, ბევრ დიდ ძალისხმევასთან ეს არ არის დაკავშირებული, როცა ახლოს დგას კონტეინერი, ეგ კი არა, მე ვიცი ზოგიერთები მირეკავენ, ჩემი ნაცნობები მაგალითად, ან უცნობი ადამიანები ტელეფონზე და მეუბნებიან, რომ იქნებ როგორმე ჩვენთან ახლოს სადმე დაიდგას კონტეინერები. ეს იცით, ეს უკვე მაჩვენებელია ძალიან მაღალი თვითშეგნების, ხო? საზოგადოების დახარისხებისთვის ვალდებულებს დახარისხებაზეა საუბარი. ამდენად, რა თქმა უნდა, ჩვენ არ უნდა დავიზაროთ არც ჩვენი ძალისხმევა და არც შეიძლება ფინანსები იმისთვის, რომ ახალგაზრდებთან ვიმუშაოთ, იმიტომ რომ მათი ცნობიერების ჩამოყალიბება თუ სწორი მიმართულებით იქნა ეს ორგანიზებული, არც ისე ძნელია და რა თქმა უნდა, შედეგი რამოდენიმე წელიწადში უკვე გვექნება და გეთანხმებით. ცნობიერებაზე მუშაობა ძალიან ძნელია და პრინციპში ამას დრო ჭირდება, ძალისხმევა ჭირდება. ბევრმა ქვეყანამ უკვე გვიჩვენა თავისი გამოცდილებით, რომ უცხოდ ვერ აღწევენ შედეგებს. რომელი ქვეყნის მოდელი გადმოვიღეთ ჩვენ, რომელმაც ასე ნაბიჯ, ვთქვათ, მიაღწია წარმატებებს. მე მახსოვს თქვენი საუბრებიდან, რომ რამოდენიმე ქვეყანა იყო ჩართული და წინაპირობებიც იყო რაღაც ქვეყნების, რომლებმაც განვლეს ეს გზა და ჩვენც მათი გზა გამოგვადგება და ვითვალისწინებთ.
ჩვენ ძირითადად ევროკავშირის გამოცდილებას ვეყრდნობით ამ ჩვენ საქმიანობაში და ეს წარმატებული გამოცდილებაა მიმართულებით, თუმცა უფრო კონკრეტულად თუ ვიტყვით, ეს გახლავთ რუმინეთის გამოცდილება. რუმინეთი ახალი წევრია ევროკავშირის და ამდენად მისი გამოცდილება ჩვენთვის ბევრად უფრო მისაღებია, იმიტომ რომ არც ისე დიდი ხანია გასული, რაც ევროკავშირის წევრები გახდნენ, არც ისე ბევრი დროა გასული, რაც სეპარირება დაიწყეს ნარჩენების და რა თქმა უნდა მათი გამოცდილება და ის პრობლემები, რაც მათ ჰქონდათ, ჩვენ უფრო გვეხმარება იმაში, რომ უფრო სწრაფად მივაღწიოთ შედეგს და სხვათა შორის მინდა გითხრათ, ის რომ ქალაქში 2015 წელს დაიდგა აი ეს გამჭვირვალე კონტეინერები, ამას საკმაოდ დიდი როლი ჰქონდა იმისთვის, რომ სეპარირება წარმატებული ყოფილიყო ქალაქში. ჩვენ გვაქვს მეორე მაგალითი, ხო, დგას კონტეინერები პლასმასის სეპარირებისთვის, რომელიც დახურულია. იქ თუ ჩავიხედავთ ხანდახან, მაშინ ყოველთვის ვერ დავინახავთ პლასმას და უფრო შერეული ნარჩენებია, რაც რა თქმა უნდა გამჭვირვალე უფრო გაამართლა. ბევრად გაამართლა, იმიტომ რომ ჩანს რა უნდა ჩააგდო შიგა რა და რა თქმა უნდა აქ სხვა შემზღუდავი მომენტიც არის ალბათ რომ თუ ხედავს ადამიანი რომ აქ პლასმასი უნდა ჩაუშვას, არ ჩააგდებს, იმიტომ რომ სულ პლასმასებია რა ძირითადად. 80%-იც რომ პლასმასი იყოს და არის აი ამ კონტეინერებში, ეს საკმაოდ მაღალი შედეგია, იმიტომ რომ ძნელია ზოგადად ამ სეპარირების დანერგვა. ეს გამოცდილება ამაზე მეტყველებს ზოგადად სხვა ქვეყნების. და ის რომ ჩვენთან პლასმასის სეპარირება ძალიან სწრაფად და კარგად წავიდა ისე იმ მიმართულებით, როგორიც სასურველი იყო, მე ვფიქრობ ზუსტად ერთ-ერთი აი აქ ფაქტორი იყო ის რომ კონტეინერები იყო გამჭვირვალე და სხვათა შორის მე მინდა ვთქვა რომ აი იმ პროექტის ფარგლებში რომელსაც ახლა ქუთაისის მერია ახორციელებს 2018 წლიდან და რომლის პარტნიორი გახლავთ სპექტრი ჩვენ მაგალითად 40 კონტეინერი ისეთივე როგორც ქუთაისში გვაქვს გამჭვირვალე გადავეცით ფოთის მუნიციპალიტეტს. აი ეს მაინტერესებს ქუთაისიდან ეს ნაბიჯები რომელი ქალაქებისკენ გადაიდგა. ფოთი არის პრინციპში ის ქალაქი სადაც უკვე 40 კონტეინერი დგას ასეთი. ამის გარდა წყალტუბოსა აქვს კიდევ 15 კონტეინერი, თუმცა წყალტუბომ ახლა დაიწყო ახალი პროექტის განხორციელება, წყალტუბოს მუნიციპალიტეტია უკვე იქ ლიდერი პარტნიორი, ევროკავშირის დაფინანსებით ხდება ეს ყველაფერი და წყალტუბოში და არა მარტო თვითონ ქალაქში, არამედ დიდ სოფლებში დაინერგება პლასმასის და ქაღალდის სეპარირებული შეგროვება და ზუსტად ისეთივე კონტეინერები, რაც ქუთაისში დგას, ისეთივე დაიდგმება წყალტუბოში. ერთი ძალიან საინტერესო მაგალითი მინდა გითხრათ 2015-16 წლებში მოხდა ეს საჩხერის მუნიციპალიტეტმა თავად აი როცა ნახეს რომ ქუთაისში იდგა ეს კონტეინერები ზუსტად ისეთივე კონტეინერები თავისივე ბიუჯეტით შეიძინა და დადგა თავის ქალაქში. ამიტომ მე ვფიქრობ აი ეს გამოცდილება განსაკუთრებით დასავლეთ საქართველოს ტყიბულში დგას ანალოგიური კონტეინერები. ამიტომ ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ რომ 5 მუნიციპალიტეტში ანალოგიური კონტეინერები ზუსტად ისეთივე როგორც ქუთაისში დგას უკვე არის. ეს რა თქმა უნდა იმის მაჩვენებელია რომ ქუთაისის გამოცდილება არა მარტო ქუთაისისთვის არის გამართლებული, არამედ სხვა მუნიციპალიტეტებიც ცდილობენ ასევე იგივე მეთოდი გამოიყენონ. და ეს მე ვფიქრობ კიდევ ერთი მაგალითია იმისთვის რომ ქუთაისში ეს საქმე პრინციპში წარმატებით მიმდინარეობს. რა თქმა უნდა ამას ხელი შეწყობა ჭირდება. მე ძალიან ხშირად ვამბობ იმისთვის რომ სეპარირებული შეგროვება განხორციელდეს წარმატებით არ არის საკმარისი ტექნიკური საკითხის გადაწყვეტა. ხო, კონტეინერი სწრაფად შეიძლება ვიყიდოთ, დავდგათ. მაგრამ აი იმისთვის რომ სეპარირება მოხდეს, რა თქმა უნდა მოსახლეობის ჩართულობა არის ამაში საჭირო საზოგადოების და საზოგადოების აქტიური როლი. აბსოლუტურად ძალიან მნიშვნელოვანია და ეს უფრო რთული საკითხია ვიდრე ტექნიკური საკითხი. ბატონო ემზარ, თქვენ ხართ ის ადამიანი, რომელიც საზოგადოების ყველაზე მნიშვნელოვან წევრებთან, ანუ მოზარდებთან, ბავშვებთან, ახალგაზრდებთან ხშირად საუბრობთ ამ თემებზე. სწორედ თქვენ აღნიშნავდით, რომ თქვენი ლექსებიდან გამომდინარე, თუნდაც რომელიც ძალიან პატარებისთვის საბავშვო თემატიკას ეხება, მაგრამ აქედან უკვე იწყება, ხო? და ალბათ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ბოლო პერიოდში, ბოლო 10 წლეულში მაინც ძალიან მცირე ასაკიდან 5-6 წლიდან უკვე ეს ეკო განათლება საკმაოდ წარმატებულად მიმდინარეობს.
აქტიურიც არის თქვენი სამუშაო პროცესები და მოსწავლეების, სტუდენტების დაინტერესებაც დიდია. როგორ შეაფასებთ და მოდით საზოგადოების როლზე ვისაუბროთ, რამდენად ვითარდება საზოგადოება ამ მხრივ? მე ვესალმები ჩვენს მაყურებელს. მე მინდა გითხრათ, რომ დღევანდელი შეხვედრის სახელწოდება არის, რომ ეს ქვეყანა შენია, ხო? ეს ქვეყანა მართლაც ჩვენია. აქ ერთი რამ უნდა გაითვალისწინოს საზოგადოებამ, რომ ქვეყანა ყველასია. ამიტომ მისი ნარჩენებისაგან დასუფთავებას თუ ნარჩენების უტილიზაციას, შეგროვებას, მის განთავსებას ცალკეულ კონტეინერებში და სხვა, ყველა უნდა მივაქციოთ ყურადღება. აი მე ერთ შეკრებაზე კალბატონ კეთემანს ახსოვს თქვი, რომ ჩემი სტუდენტობის დროს ერთ-ერთმა პროფესორმა პრაქტიკაზე წაგვიყვანა და საბჭოთა პერიოდია. დიახ. და საკოლმეურნეო წყობილება არის და გააჩერა ავტობუსი და აი ბავშვებო შეხედეთო რა განსხვავებაა ჩემსა და ჩვენს შორისო და დავინახეთ რა ერთმანეთის გვერდი იყო ორი ვაზის ნარგავი ვენახი ერთი იყო ბალახი ვებერთელა და მეორე იყო სუფთა აი ეს ჩემი არისო კერძო არისო და მოვლილი არისო ეს ჩვენი არისო კოლმეურნეობის და იყო გაპარტახებული მოვლილი აი სწორედ აი ეს არ უნდა შეგვეშალოს რომ ჩემი და ჩვენი არ არსებობს ყველაფერი არის თითეული ჩვენთაგანის ქალაქიც ჩვენია ქუჩაც ჩვენია ის ნარჩენები რომელსაც ქუჩაში ვყრით ვანაგვიანებ ჩვენია ეს ზღვაც ჩვენია ეს მდინარე ყველასია არადა პირიქით იყო ისეთი ის ქონდა კომუნისტებს პიარი რომ კომუნისტების კოლექტივი უფრო მოვლილი ჩანდა და ყველა არა ეს საჩვენებლები ყოველთვის იყო ესეთი მოვლელი ყოველთვის იყო მაგის გამოცდილება დიდი მაქვს მე ახლა რომ საჩვენებელი ვენახებიც იყო ზვრებიც იყო ეზოებიც იყო მაღაზიებიც იყო სადაც პარტიული მუშაკები მიყავდა და აჩვენებდნენ რომ აი ასე ცხოვრობს თქვა ქუთაისში ყველა ხო ასეთ საჩვენებლები ყოველთვის იყო და ახლანდელი ახალგაზრდები და თქვენი დროის ამ ხრივ პასუხისმგებლობით არიან თუ არა განსხვავებული მაშინ უფრო მეტი ვთქვათ ტრენინგები უტარდებოდათ ახალგაზრდებს სად იყო ტრენინგები ახალი დაწყებულია არც საუბრები არ იყო და არც არავინ მაგას ყურადღებას არ აქცევდა იმიტომ სად იყო სეპარირება კი არა საერთოდ კონტეინერების სად იყო კონტეინერები მე პირველად ვნახე მას შემდეგ რაც აი სპექტრმა თავისი გამარჯვებით ამ კონკურსში და ამ მასში ჩამოიტანა და ეს საქართველოში თორემ საზოგადოებრივ საქართველოში ხო მაგალითი გინახავთ რა თქმა უნდა აბა ეხლა ევროპაში ერთ ოჯახში არის 5-6 თუ ეზოიანი სახლია და რამე კონტეინერი დგას და ყველას და ურიგებენ კალენდარს რომელ დღეს რომელი იქნება გატანილი ნუ ერთ დღეს გააქვთ თქვათ მინა იმ დღეს სხვა რამეს არ წაიღებენ, მარტო მინის ჭურჭელი გამოაქვთ და იმ კონტეინერში ყრიან და მიაქვთ. ერთ დღეს მიაქვთ დაუშვათ ქაღალდი, ერთ დღეს მიაქვთ და ეს ყველაფერი იციან და ფერებითაც არის ეს კონტეინერები სხვა ფერის. ნუ ერთ დღეს მიაქვთ პლასმასი და სულ ასე ხდება იქ უკვე კარგახანია. ჩვენთანაც ასეა, ხო? ფერებით არის განსხვავებული კონტეინერები. კი, ჩვენთანაც უკვე შემოვიდა და ძალიან სასიხარულოა და იცით რა, აი ბევრი ადგილები უკვე დასუფთავებულია იმით რომ ნაგავს და ნარჩენებს იქ არ ყრიან თუმცა თქვენ სწორი ბრძანეთ ეს ნაგავი არ არის ეს არის ნედლეული ისევ სხვა პროდუქციის დასამზადებელი აუცილებლად ვისაუბროთ შემდეგ რა პროდუქციისთვის არის განკუთვნილი და რატომ არის მნიშვნელოვანი მაგრამ ახალგაზრდებთან დაკავშირებით გეტყვით ჩვენ ახლა ეკოლოგიის ფაკულტეტის სპეციალობაზე ვკითხულობ ძირითადად ბიოლოგიებთან ვკითხულობ ლექციებს და ჩვენი თანამშრომლები ყოველთვის ხას უსვამენ, მაგრამ ეგ საჭიროა როგორ იყოს, იცით, აი ბაღიდან, საბავშვო ბაღიდან უკვე საჭირო არის ამ თემებზე საუბარი. უკვე საუბრობენ ბატონოებს არ. აუცილებელია, იცით, იმიტომ მას უნდა ჩამოუყალიბდეს შეგნება იმისა, რომ ეს ნარჩენი არ უნდა გადააგდოს, მაგრამ არა მარტო პატარებს, თვითონ ანგზდელებსაც ჭირდება ამ ხრივ აღზრდა. მე ბევრჯერ მინახავს, რომ ბავშვმა ნაყინი შეჭამა და ეს ქაღალდში გახვეული ეს ქაღალდი
დედას ეკითხება, სად ჩავაგდო ეძებს თვალით. დედა ეუბნება გადააგდე. აი ახლა ასეთი დედა არის თვითონ დასაჯარიმებელი. თუმცა ახლანდელი ბავშვები პირიქით მე ასე მგონია კი, რომ არიან მეტად ისეთები, გვასწავლიან არიან ჩემში ყოველთვის ისეთებიც, ითხოვდა კი, ბაღიდან მოსული არიან ასეთი ბავშვებიც, რომლებიც უფროს თაობას კი, მე ეუბნება, ამის რომ იმედი მაქვს. კი, არიან და რა ამ თქმა თაობას. უნდა ჩვენ სწორად აღნიშნა გაბლანო კეთევანმა, რომ ეს არ არის სწრაფად რომ მოგვარდეს, ამას სჭირდება წლები. ეს კი. უნდა წლების მანძილზე უნდა ჩამოყალიბდეს. და ახალგაზრდები ახლა არიან ძალიან აქტიური, აქტი? ისინი თვითონ თავისი ნებით მოხალისის სტატუსით გამოდიან და ქალაქის არაერთ ადგილს მიუვალსაც ყოველდღიურად სადაც ჩვენ დავდივართ სამწუხაროდ ნებისმიერ ჩვენგანი და დასუფთავებებში ღებულობენ მონაწილეობას, აქტიურად სისტემატურად ღებულობენ, მაგრამ მე ამასინათაც აღნიშნე, სისუფთავის დაცვა უფრო ადვილია, ვიდრე დასუფთავება. გეთანხმებით. თუ ყველა იმ ნარჩენს სათანადო ბუნკერში თუ კონტეინერში მოათავსებს, ქალაქს ასე ზედმეტი ხარჯი და ზედმეტი შრომა და რაიმე არ დაჭირდება. გეთანხმებით, გიორგი, თქვენ შეგიძლიათ ყველაზე კარგად ახლა ამ სურათის რეალურად აღქმაც და ჩვენებაც ჩვენთვის, ხო? იმიტომ რომ სპეციალური სერვისები მუშაობს საკმაოდ აქტიურად ქალაქში. რა პრობლემებს აწყდებით თქვენ? კარგით, მოგესალმები ნინო, მოგესალმები ჩვენს თანამაყურებლებს. მინდა გითხრათ, რომ სპეციალური სერვისები ქალაქის მასშტაბით არის მხოლოდ ერთადერთი კომპანია, რომელიც უზრუნველყოფს ქალაქში ნარჩენების შეგროვებას და მისი ტერიტორიიდან მათ გატანას. მეტი უფრო ესე რომ თქვა წარმოსახისთვის თითოეულმა მოქალაქემ რომ იცოდეს ძალიან მარტივი ენით ვიწყი რომ 240-მდე მეეზოვე ყოველდღიურად დღეში ორჯერ მიუხედავად კლიმატური პირობებისა გარეთ სიცივეა თოვს წვიმს ყინავს თუ აუტანელი სიცხეა ყოველდღიურად თითქმის 24 საათიანი უწყვეტით ციკლი ეს არის როგორც მეეზოვეების მუშაობა ესევე მისი ნარჩენების ტერიტორიიდან გატანა ჩვენი სამსახური უზრუნველყოფს ქალაქში სისუფთავის ესე რომ ვთქვათ შენარჩუნებასაც და ყოველდღიურ რეჟიმში ვახორციელებთ ამას. მინდა გითხრათ რომ პანდემიის დაწყების მომენტიდან დღემდე მოგიხსენებათ რომ აი ამ წუთებშიც ახალაც ჩვენ დასუფთავების სერვისის მოსახლეობას როგორც კერძო ისე იურიდიულ ფირმებს და მთლიანად ქალაქს უწყვეტ რეჟიმში მე ასე რომ ვთქვათ მიეწოდება და ზუსტად იგივე ტემპით რაც პანდემიამდე იყო. ეს არის რეალობა, რომელსაც გვერდს ეხა ნებსით უნებლად ვერავინ ვერ აულის. ეს არის ცალსახა ფაქტი. რაც შეეხება მეორე საკითხს, მე თითქმის ყოველდღიურად მაქვს ამ ადამიანებთან შეხება, უშუალოდ მე უზრუნველყოფ, ჩვენი სამსახური უზრუნველყოფს უფრო სწორად ამ ადამიანების ჯოხეთური შრომა საქმიანობის აღწერას და მიტანას მოსახლეობამდე რომ თითოეული ერთი განამაზებული კუთხის წარმოჩენა ან სისუფთავის შენარჩუნება რაფასად უჯდებათ ჩვენ ადამიანებს. მინდა გითხრათ რომ მარტო მიმდინარე წლის განმავლობაში ქალაქსმა სადღაც 150-მდე დასუფთავების აქცია გამართა ისეთ ადგილებში, რომელთა მოვლა, პატრონობა, დასუფთავება არის სპეციალური ესეთი ნუსხა ჩამოთვლილი, ჩვეულებრივად ქალაქის თვითმმართველობის მიერ დამტკიცებული, რომელი ობიექტების მოვლა, პატრონობა ამ თვალსაზრისით გვევალება, ეს 150 ლოკაციის წერტილი არ შედის ამ ჩამონათვალთან ნუსხაში, მაგრამ სამწუხაროდ დაბალი, კიდე ერთხელ ვამბობ, დაბალი სამხარეო კულტურის გამო ხდება სპონტანურ ნაგავსაყრელად. ჩვენ აქტიურად ვერთვობით ამ პროცესებში, იმიტომ რომ პატრონებმა ძალიან მართებულად და სწორად თქვა, რომ ჩვენია და შენის პრინციპი, აი ეს რაღაც მენტალობის თვალსაზრისით ჯერ კიდევ შემორჩენილი გვაქვს და ვეხმარებით ქალაქს, რომ მაქსიმუმი შევძლოთ ამ თვალსაზრისით, რომ მეტი სუფთა გარემო იყოს ჩვენს ირგვლივ. გიორგი, მე მახსენდება ახლა მეზოვის დღე, როდესაც ჩვენ სიუჟეტი გავაკეთეთ, სწორედ ასეთი აქცია ჰქონდათ თქვენს თანამშრომლებს, გარდა იმისა, რომ თავთავიანთი ლოკაციის ადგილი აქვს სამუშაო, ისინი გადიან ასეთ ადგილებშიც, რომელიც კონკრეტულად მათ ყოველდღიურ საქმიანობას არ უკავშირდება. ხშირია შემთხვევები, მოგეხსენებათ ეხლა, რომ ხშირია შემთხვევები, რაღაც არის კონკრეტული ტერიტორიები, სამწუხაროდ არის კონკრეტული შემოღობილი, რაღაც კერძო საკუთრების სტატუსით აღჭურვილი, ჩიტიც რო ვერ შებრინდება, ანუ სამართლებრივად გეუბნებით და
ну იქ დაგრავა, იქცა უკვე ის ადგილი, ასე რომ ვთქვათ, სამწუხაროდ მიტოვებული ადგილი, იქცა ის უკვე ნაგავსაყრელად, ჩვეულებრივად ნაგავსაყრელად, და მე ხდება ის რომ ის ადგილი კონკრეტულად იქვე მყოფ მოსახლეობას აწუხებს, მე იქ გავრცელებული ანტისანიტარია შესაბამისად ყველას აწუხებს და იძულებული ვართ ჩვენ კიდე ერთხელ მხოლოდ კეთილინების ფარგლებში ჩვენ ამ პროცესებში ვერთვებით, მაგრამ ყველაზე დიდი სამწუხარო ფაქტი რაც არის, აი მინდა გითხრათ რომ რამდენიმე დღეში პრობლემა უკვე გადაჭრილი არის, იგივე არის პრობლემა. ერთი რაღაც მომენტი ნამდვილად მინდა გითხრათ რომ სტატისტიკური თვალსაზრისით ჩვენ შინაგანი აი მკუთხით მენტალობით და კულტურით დამოკიდებულებით მაღალი სამოქალაქო აქტივობის კუთხით ნარჩენებთან მიმართებაში გაზრდილი ნამდვილად ვართ. ბევრი რაღაცები შეიცვალა რაღაც მიმართულებები აქ დიდი არის სპექტრის წვრილი დიდია თითოეული ჩვენთაგანის, ვინც კონკრეტულად ამ სფეროზე ვართ, წმინდა ინტელექტუალური საუბრები იქნება თუ რაღაც პრაქტიკული ნაბიჯების გადადგმა. არ დაგვავიწყდეს, იყო ძალიან სოციალურ ქსელშიც კი ბატონო, მაგრამ ჩვენ გვაქვს მაინც სამწუხაროდ ეს პრობლემა. აი ახლა ჩვენ საუბრობდით და შევნატრეთ ახლა ევროკავშირის საუცხოო ქვეყნების მოდელებს. ჯერა ჩამოგვითვლია, მაგრამ ჩამოგვითვლის ქალბატონი ქეთევაძე და ბატონი ამზარით. ზედმეტ ნაკლებად ყველამ ვიცით ახლა იქ როგორ არის ეს შინაგანად, კულტურულად პირველ დამოკიდებულება მოგვარდა საქმისადმი პირველ რიგში გადადგმული ნაბიჯი არის, ანუ ჩვენი დამოკიდებულება იმის მიმართ, რასაც ვაკეთებ და ვახორციელებ, შემდგომ მოყვება ამ პროცესს უკვე მოყვება მაღალი მატერიალურ-ტექნიკური ბაზა და შესაბამისად ძალიან დიდი ბიუჯეტით, რაც ახლა თქვენ ბრძანეთ, რომ ერთ დღეს მინა გააქვთ, მეორე დღეს სხვა ნარჩენი გააქვთ, მესამე დღეს სხვა ნარჩენი გააქვთ, ეს ახლა ამ ვითარებაში ჩვენთვის წარმოუდგენელი პროცედურაა და ფუფუნებაა, რა თქმა უნდა, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ ამას ჭირდება ძალიან ბევრი, ესე რომ ვთქვათ, პირველ რიგში მინდა გითხრათ, რა ფინანსური თვალსაზრისითაც უზრუნველყოფა, მაგრამ ძალიან ბევრ რაიმეს გავათავისუფლებთ ჩვენც იგივე ფინანსური თვალსაზრისით, თუ კი ჩვენ დამოკიდებულებას შევცვლით საქმისადმი და მიუდგევით, ანუ სწორად, თუ ერთ წასვლაზე ჩვენ ამ პრობლემებს მოვილეთ, ჩვენ და არ დაგხვდება სხვა პრობლემა, შესაბამისად ეს ყველაფერი მოგვარდება და კიდე ერთი მთავარი ხა სოციალურმა აქტივობამ რაღაც კერძო ინვესტიციების გამოჩენამ ქალაქში კვების ობიექტების სახით იქნება თუ სხვა ობიექტების სახით დატვირთა ქალაქი ამ ნარჩენების კუთხითაც ეს ეკონომიკური გაზრდის თვალსაზრისით ვამბობ, ბევრი ახლა გავივლით და ბევრი მაღაზია, ბევრი ისეთი არის ამ კუთხითაც მოხმარება გაიზარდა, მაგრამ ჩვენის მხრიდან სერვისის მიწოდებაზე ვსაუბრობთ, ჩვენ ვცდილობთ კი არა მაქსიმუმს ზღვარზე ყოველდღიურ რეჟიმში ვცდილობთ რომ ქალაქს შევუნარჩუნოთ სუფთა ქალაქის სტატუსი ქუთაისის წლებია აქვს და წლებია აქვს ნამდვილად. არაერთი ათეული წელია აქვს. უბრალოდ ჩემი თხოვნა იქნება თითოეული ჩვენთაგანის საზოგადოების მიმართ, რომ ეს ქალაქი მართლაც ჩვენი არის, ჩვენ უნდა მოვიხმაროთ მისი სილამაზე, ჩვენ უნდა დავზარალდეთ მისი სიბინძურითაც, ესე რომ ვთქვათ, ყველანაირ თვალსაზრისით მაქსიმალურად ჩავერთოთ და ერთ მომენტსაც ვიტყვი აუცილებლად, მე მაინც ვფიქრობ, ჩემს მოსაზრებას ვიტყვი და ამ მეთოდმაც სხვა დანარჩენ მეთოდებთან ერთად, როგორც სოციალური აქტივობა, რეკლამები, რაღაც მითითება, რაღაც თხოვნა, მუდარა, არა აქვს მაგას უშუალობა, სხვადასხვა ფორმით, ძალიან მნიშვნელოვანია ალბათ დამეთანხმებით თქვენც, რომ ადმინისტრაციული, ესე რომ ვთქვათ, ზედამხედველობის გამკაცრება. ეგ არის ერთ-ერთი ამოსავალი წერტილი, აი რეალური საკანონმდებლო დონეზე, მე ვიცი რომ პირველი მოსმენით როგორც კანონით მიღებული გვაქვს. ხო, პირველი მოსმენით, ხო, მესმე მოსმენით და აი კანონის განმარტებით ბარათში ცალსახად წერია, როგორც თვითონ მაგაცნობილი რომ ყველაფერი პუნქტად აი თვალსაზრისით, მაგრამ უნდა დაიწყოს ხო, აი აღსრულების მექანიზმს თუ კი ჩვენ აღსრულების მექანიზმს თუ კი ჩვენ აი უზრუნველყოფთ, ეს ისეთი მარტივი პრინციპია, გადაჩეული ვიყავთ თითოეული ჩვენთაგანი, მანქანაში ვიგებოდით ღვედის გადაკვრის პრინციპს, მაგრამ 3, 4, 5 ადმინისტრირების შემდგომ ვიღაცა წავიდა უკვე ამ შინაგანად, მენტალურადაც მიეჩვია უკვე ამას, რომ აიცით რა ეს ისეთივე კანონდარღვევაა, როგორც ის მოვლენა სხვა ნებისმიერი ადმინისტრაციული სახელი. ადმინისტრაციული სახელის და კანონის რეალურად ამოქმედების შემთხვევაში მოკლევადიან პერსპექტივაში ჩვენ დავდეთ ძალიან დიდ შედეგს, რომელიც საშუალებას მოგცემს ფინანსური თვალსაზრისითაც
თუნდაც ამ ფინანსურ პირობებში ჩვენ გაცილებით უფრო მეტი შედეგი დავდოთ, ანუ ხელშესახები შედეგი დადოს უშუალოდ შემსრულებელმა, უშუალოდ აი იმ ორგანიზაციამ, რომელსაც ყოველდღიური შეხება აქვს, აი იმ კონკრეტულ სფეროსთან და უზრუნველყოფს გალაშის სუფთავებს, ძალიან გაცილებით უფრო მეტი შედეგი გვექნება. გეთანხმებით. მოდით რეკლამაზე გავიდეთ, რეკლამის შემდეგ აუცილებლად დაგიბრუნდებით, ვსაუბრობთ საინტერესო თემაზე, ნარჩენების მართვა და საზოგადოების როლი. აი ეს თემა პირდაპირ აჩვენებს, რომ ეს ქვეყანაც ჩვენია და პასუხისმგებლობაც უნდა გავიზიაროთ თითოეულმა ჩვენგანმა. რეკლამის შემდეგ დაბრუნდებით და გველოდეთ. შემოგერთით, შეგახსენებთ უყურებთ გადაცემას, ეს ქვეყანა შენია, გაიზიარე პასუხისმგებლობა. სამოქალაქო საზოგადოების განვითარების ინიციატივა CSI და ევროკავშირის საქართველოსთვის წარმოგიდგენთ აი ამ გადაცემას ტელეკომპანია რიონთან ერთად. სასაუბრო თემა დღევანდელი გვაქვს ნარჩენების მართვას და საზოგადოების როლი. ქალბატონი ქეთევან ცხაკაია, ბატონი გიორგი მჟავანაძე და ბატონი ემზარ გორდაძე დღეს ისაუბრებენ პირდაპირ ეთერში ამ საინტერესო საკითხზე. პირველი ნახევარი გადაცემის საკმაოდ საინტერესო გამოგვივიდა, მე ასე მგონია, ერთობლივად მრავალმხრივ შევეხეთ ამ თემას. აუცილებლად უნდა ვისაუბრო ახლა იმ საკითხზე, რის გამოც გადავწყვიტეთ დღევანდელი გადაცემის მომზადება. ერთი იყო კომპანია რიონში თვითონ მოსული მოქალაქე, რომელიც აღნიშნავდა, რომ კონტეინერების პრობლემა არის არა დადგმის რაოდენობის მხრივ, არამედ სისუფთავის მხრივ და მეორეც ზუსტად იგივე საკითხთან დაკავშირებით, ჩემთან როგორც ჟურნალისტთან, იქ სადაც ვცხოვრობ, მაცხოვრებლები მოვიდნენ და აღნიშნეს, თუმცა ეს ისევ და ისევ ნარჩენების არასწორი განთავსების გამო ხდება. ბევრი პრობლემა აქ ხო, შემოდგომა არის, ბევრმა არ იცის, როდესაც დაასუფთავებს თავის საცხოვრებელ სახლს ეზოს და ასე შემდეგ, სადაც აიღოს ნარჩენები, ბუნებრივი ნარჩენები, ფოთლები, ტოტები და ასე შემდეგ. ჩვენ სხვათა შორის, ვიდრე კონკრეტული შეკითხვით გადახვალთ სტუმრებთან, მინდა გითხრათ, ეხლა ნარჩენების ნაგავშემკრები კონტეინერების ესე რომ ვთქვა დაბინძურების საკითხს მინდა გითხრათ, ნებისმიერ ჩვენთანაც არაერთხელ ტელეკომპანია რიონთანაც განვეც ჩვენ ესე უჯეტურად მოგვიმზადებია პროცესი, როდესაც იწყება უკვე სეზონური თვალსაზრისით, აი სიცხეები გამოდის უკვე, იქ მაინც ნარჩენია თავისებურად რაღაც პრობლემას ქმნის. ჩვენ დავიწყეთ ქალაქში ვახორციელებდით ამას და სეზონურად ჩვენ ვახორციელებთ კიდევ ნაგავშემკრები ურნების როგორც ჩარეცვა და სუფთა ასევე მის ქიმიურ დამუშავებასაც. ადგილზე ხდება და დავსვა. რამდენად ხშირად ხორციელდება ეს და რამდენად აუცილებელია ეს პროცესი? პროცესი ნამდვილად აუცილებელია და გითხარით რომ ამას ჩვენ სეზონურად ვახორციელებთ. სეზონურად გამოვყავით ანუ ცალკე ის კლიმატური პირობები, სადაც ზაფხულში ახლა მოგიხსენებათ რომ ტემპერატურა იმატებს და დიდი ალბათობით და შესაძლებლობაც მეტია მოცემულობაც რომ იმისა რომ დაუშვათ აი კუთხით რაღაც შეიქმნას პრობლემები, ხდება სანაგვე ურნების ჩარეცხვა და მისი ქიმიური დამუშავება. ამ სპეციალურ ხსნარებით ესე რომ ვთქვათ, მისი შემდგომ დამუშავება. ესევე ხდება ჩვენი ტექნიკური მანქანების ეხლაც მიმდინარეობს ამ პანდემიაც მიბმულია ამ პროცესში აუცილებლად ამიტომ მინდა ეს კითხვა დავსვა. ყოველთვის როდესაც შემოდის ჩვენგან გადის თუ შემოდის ჩვენი სპეცტექნიკა ხდება მათი ასე რომ ვთქვათ გარეცხვა თვითონ ადგილზე და ასევე ჩვეულებრივი მანქანების ქიმიური ხსნარით დამუშავება. რომ შეძლებს დაგვარად ზედმეტნაკლებად ჩვენ უზრუნველყოთ ამ თვალსაზრისით ისა რა ქვია ამ საკითხის განხორციელება. რაც შეეხება ხა სხვა დანარჩენ კლიმატურ პირობებში კიდე ერთხელ აი დახარისხების პრობლემაც ძალიან ბევრჯერ მქონია ესეთი შემთხვევა რომ აი ურნებში ხშირად როდესაც ველოდებით საყოფაცხოვრებო ნარჩენებს სადაც არის განლაგებული ეს ურნები ხდება საუბედუროდ საამშენებლო ნარჩენები. ამასაც არის ტექნიკურად, რა თქმა უნდა, ეს ჩვეულებრივი პროცესი ადმინისტრაციულ სამართალად განხილება მე როგორც ვიცი, ხო და აქ უკვე ნახეთ აი ამ კონკრეტულ ერთ ქმედებას ჯაჭვური რეაქციით მივყავარ ძალიან ბევრ პრობლემამდე, იმიტომ რომ პირველი ის რომ ტექნიკურად ვერ უზრუნველყოფს მანქანა ჩვენ ესე ყავს რომ ყოველ უბანში ყოველ კონკრეტულ ლოკაციაზე შესაბამისი გაბარიტების და მოცულობის მანქანები ემსახურება ხო? როდესაც დახვდა ეს საყოფაცხოვრებო საამშენებლო ნარჩენი ჩაყრილი და ზემოდან გადაყრილი საყოფაცხოვრებო ნარჩენით. ეხლა ქვევით ხო არავინ უყურებს არა ეხლა მას ვინ არის რა რაოდენობის ისა
ჩაიყარა ეს მანქანაში, ანუ მარტივი ენით რო უთხრა ეხლა ჩვენს მაყურებლებს, გასაგები იყოს, ანუ რა პრობლემებს ვაწყდებით ჩვენ. ჩაიყარა ეს მანქანაში, ჩვეულებრივად მანქანას აქვს სპეციალური პრეს დანადგარი, რომელიც ამ ნარჩენებს აწვევა, პრესავს, ანუ ერთი სიტყვით რო ვთქვა და ეს რო ჩაიყარა ეს ქვები, ეს ნარჩენები სამშენებლო მანქანები, იქვე გამოვიდა მწყობრიდან უკვე ეს პრესის, ასე რომ ვთქვათ, მექანიზმი ერთგვარი გამოვიდა მწყობრიდან და ერთი გაფუჭებული მანქანა. მინდა გითხრათ, ნიშნავს ქუთაისისთვის და ქუთაისის დასუფთავებისთვის. ერთი გაფუჭებული მანქანა ნიშნავს ყოველ მინიმუმ დაგვიანებას გასვლას ობიექტზე, ანუ რას ნიშნავს? ეს თუ ასე გაგრძელდება თავისთავად და ძალიან დიდ ფინანსურ დანაკარგს. მინდა გითხრათ, ძალიან დიდ ფინანსურ დანაკარგს. ეხლა ნამდვილად ავსაუბრობ იმ კოლოსალურ ციფრებზე, რა ღირს წარმოდგენა გაქვთ, რა ღირს ეს მანქანები, რა ღირს ამ მანქანების ესე რომ ვთქვათ, რეაბილიტაცია ჩვენის სპეციალურმა სერვისებმა მართლაც ამ თვალსაზრისით, ეხლა ამ მიმდინარე წელიწადში გარღვევა გააკეთა, შეიძლება ორი დიდი ესე რომ ვთქვათ და ავტომობილი საკუთარი ესე რომ ვთქვათ სახსრებით და დანარჩენი მცირე ესე რომ ვთქვათ გაბარიტის მქონე ავტომანქანები ესე ქალაქში დავიწყეთ კიდევ და ამ პროცესს გავაგრძელებთ ქალაქში უკვე ამორტიზირებული ნაგავშემკრები კონტეინერი 200 ცალი განთავსდა და წლის ბოლომდე დავამატებთ 100 ერთეულ კიდე ესე რომ ვთქვათ ნაგავშემკრები კონტეინერებს ეს პროცესი გაგრძელდება მანამ, მინდა უთხრა მაყურებელს და კონდეს ინფორმაცია, ვიდრე არ დასრულდება ციკლი ძველის ახლით ჩანაცვლებისა, მაგრამ მინდა გთხოვოთ თითოეულ თქვენთაგანს და ჩვენი გადაცემის არსიც ეს არის. ანუ ჩვენ მიბმული ვართ ყველანი ერთმანეთთან საქმით და ერთმანეთისადმი ყველა ერთად მე დამოკიდებულებით. ანუ ჩვენი კეთილსინდისიერი, ესე რომ ვთქვათ, და მაღალი პასუხისმგებლობა დამერწმუნეთ ძალიან მალე დადებს შედეგს, რომელიც იქნება თვალში საცემი. ყველამ ერთად უნდა უზრუნველყოთ ჩვენ ამ პრობლემის მოგვარება. და სეპარაციის პირველი ეტაპი ნამდვილად შედგა დიდი დაუშვათ ძალისხმევის, ბრძოლის, რაღაც სამოქალაქო კულტურის გაღვივების და თვითშეგნების ამაღლების ხარჯზე, მაგრამ თუ კი ჩვენ მხოლოდ ამ პრინციპით ვიმუშავებთ და ვიმოქმედებთ, რომ მე რა რაღაც ნაბიჯი გადაიდგა, მე რა აქ განთავსდა პლასმასისთვის ცალკე, მწვანე ნარჩენებისთვის ცალკე და იცით რა, ახლა მე როგორც მომინდება, მაინც ისე იმას ჩავყრი და ყველაზე მთავარი, აუცილებლად როგორც მინდა და სადაც მინდა ამ პრობლემას უნდა უზრუნველყოს კანონმა და კანონის აღსრულება უნდა უზრუნველყოს ინსტიტუციურად მასზე მიმაგრებულმა სამსახურებმა, რომელიც საკმაოზე მეტია სახელმწიფოში. გეთანხმებით. ქალბატონო ქეთევან, მე მახსენდება რომ კონტეინერები სპეციალურად პლასმასებისათვის მოსახლეობა ითხოვდა კიდეც თავიდან, როდესაც შემოვიდა და რაღაც მოდურიც გახდა ის, რომ აი, მე ვეძებდი ხოლმე, როდესაც მქონდა ხელში პლასმასის ჭურჭელი, აი, სად ჩამეგდო, მინდოდა სწორედ მისთვის განკუთვნილ კონტეინერში განმეთავსებინა. ჩემი შვილებიც ასე არიან. სამწუხაროდ ყველგან არ ხერხდება ჯერჯერობით მათი განთავსება და აი კონტეინერების სისუფთავეზე თქვენ რა შეგიძლიათ თქვა ძალიან კარგი მაგალითი მოიყვანეთ ერთ-ერთი ქვეყნის გადაცემის დაწყების წინ. ხო, იცით, სანიტარულ მდგომარეობას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს უკვე ბატონმა გიორგიმ ამის თაობაზე აღნიშნა კიდევაც, მაგრამ მე ვფიქრობ ცოტა უფრო მეტია ალბათ გასაკეთებელი ამასთან დაკავშირებით, მესმის ეს საკმაოდ თანხებთანაა დაკავშირებული, არა მარტო თანხებთან, არამედ ტექნიკური და ადამიანური რესურსები, მაგრამ ეს აუცილებელია, რადგანაც შეიძლება ეს კერა გაჩნდეს რაღაც ინფექციების. მაგ თვალსაზრისით ახლა ზედმეტ-ნაკლებად კონტროლდება ქალბატონ ქეთევან სიტუაცია ნამდვილად, მაგრამ ახლა წარმოიდგინეთ მთელი ქალაქის. მე მინდა მადლობა ვთქვა, სხვათა შორის, როგორც კი დავრეკე მერიაში სპეციალურ სამსახურში, მაშინვე თქვენს სამსახურსა თანამშრომლებს საათობრივად დადიან ისინი და არასდროს არ გვიანდება. კი, ოპერატიული მანქანას დადის, ეგრეთ წოდებული ვინც ინსპექტირებას ახდენს, კი, ამისი, მაგრამ სადაც გვაქვს ხელწერტილი და ლოკაცია, იქ ვცდილობთ რომ დაღმობხრათ, მაგრამ ეხლა ეს პროცესიც რო იყოს ყველასთვის თვალსაჩინოაზე, რაზე ვსაუბრობთ, ეხლა მე თქვენ და გვესმის ეხლა ეს ტექნიკური მხარე, მაგრამ მაყურებელს არ ესმის, იმიტომ რომ საქმეში არ არის ჩახედეთ, ქალაქში განთავსებული არის 1400 ურნა.
1400 urna. 1400 urნის ცოტა თუ საკმარისია, როგორ ფიქრობ? ანუ ძირითადად ის ლოკაციები მოხმარების თვალსაზრისით საუბრობ, მე აბსოლუტურად დაფარულია ყველა ზონა ასათვისებელი ტერიტორიები, საიდანაც ნარჩენი უნდა გამოვიდეს. ამ პროცესის, ანუ ამ მიდგომით ჩვენ ვართ ეხა, ანუ ზედმეტნაკლებად ამ პროცესს ვაკმაყოფილებთ. ანუ არჩება ადგილი, საიდანაც დაუშვათ კონკრეტული ადგილი, საიდანაც ლოკაციიდანაც არ ხდებოდეს მის გამოტანა, რა ქვია, ხო, ნარჩენების გამოტანა. ძირთადად შემჭიდროებულია იქეთ წერტილებში, სადაც ხარხმრავლობაა უფრო გაცილებით და გაცილებით, ანუ სწრაფია ტემპი, ესე რომ ვთქვა, ცხოვრებისეული, ხო? ობიექტები და ესე შემდგომ. 1400 ურნაა მთელი ქალაქის მასშტაბით განთავსებული. ამ ურნების გაცვლა ხორციელდება ყოველდღიურად. და მინდა გითხრათ კიდევ ერთხელ, დღეში რამდენჯერმე ლოკაციაზე, რამდენჯერმე. დღეში შეიძლება ერთ კონკრეტულ ადგილზე, დღეში რამდენჯერმე შეივსოს ნარჩენი და იმდენჯერ რამდენჯერაც შეივსება ნარჩენი, იმდენჯერ გამოდის ჩვენი ტექნიკა და გააქვს ის, რომ ნუ ვერა ის ძირს არ დაიყაროს და არ შეიქმნას ახლა ქარია თუ ცუდი ამინდია, შესაბამისად არ შეიქმნას ესე რომ ვთქვათ, ცუდი სიტუაცია რა, ერთგვარი უხერხული და ცუდი სიტუაცია. ანუ იმდენად შრომატევადია, ეხლა მე კი გამომივიდა მართლა პრესამსახურებით საუბარი ჩემს სამსახურზე, მაგრამ მინდა რომ ეს მომენტიც იყოს მოქალაქემდე მისული და აი ჩადებული ერთგვარად რომ ჯოჯოხეთურ შრომასთან არის დაკავშირებული. გეთანხმებით, ჩვენთანაც დაგილაგებია სახელით და დეზინფექციის და ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ მინდა გავაგზავნოთ თქვენი თემა, ძალიან დასაფასებელია ის ხალხი, ვინც ამ საქმიანობას ახორციელებს. ძალიან რა ეს თქმა ძალიან უნდა. მნიშვნელოვანია და მე ვიცი რომ თქვენ გყავთ ძალიან კარგი შემადგენლობა და აი ესეც თვალსაჩინოა. გუნდი რომელიც ორიენტირებულია საქმეზე. ჩვენ მქონდა მაგალითად მოლდოვაში შეხვედრა 2014 წელს, აი წინა პროექტთან დაკავშირებით ვიყავით და იცით რა, აი ესე დიამეტრალურად განსხვავდება, ვთქვათ, მაგალითად შემადგენლობა იმ ადამიანების, ვინც ჩვენთან ახორციელებს ამ საქმიანობას და ვთქვათ, იმ ქვეყანაში რაღაც სხვა პრობლემები აქვს. ამასთან დაკავშირებით არ მინდა ამაზე ახლა რომ დავკონკრეტდე, მაგრამ აი ყოველდღიურად მე სხვა შორის ფეხი დავდივარ საზოგადოებრივი ტრანსპორტით სარგებლობ და ამიტომ ყოველთვის კარგად უყურებ რა ხდება ქალაქში. სულ აი აქეთა მაქვს ყურადღება და მე მინდა გითხრათ, ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ადგილია ქალაქის ცენტრში, აგერ წითელ ხიდთან, ხო? ხას კონტეინერი ხიდის თავში და ხიდის ბოლოში. და მუდმივად არის დაბინძურებული სანაპირო ზოლი. ესე იგი, ჩემთვის აი წარმოუდგენელია, როგორც ხო ხედავ კონტეინერი დგას. იმის მაგერო ჩააგდო ამ კონტეინერში, რომელიც უფრო ახლოსაა შენთან, მიდიხარ და მაინდა-მაინც ძალიან მარტივია. აი აქ ვსაუბრობ კანონზე, რა თქმა უნდა. ძალიან. ხო, ამიტომ აქ არის კანონი. ძალიან ჩვენ თასველები დავიხილავთ. ბაშველები ყავდა. იმიტომ სხვანაირად იქ ვერ ჩავალ, ვერ გაწმინდავს და ნუ თუ აი როცა ვლაპარაკობთ ქალაქის სიყვარულზე, ხო? ქალაქის სიყვარული, პატივისცემა, საზოგადოების მეგობრის, ალბათ აი აქედანაც იწყება რამდენად უფრთხილდები იმ შენი სტუმარი მოგდის, ხო? პირველ რიგში ვფიქრობთ სახლის უთა იყოს მოწესრიგებული. ესეც ხო ჩვენი სახლია. და არ შეიძლება ასე მით უმეტეს ვერაფერი ვერ ამართლებს ამ მოქმედებას, როცა აქაც და იქაც ორივე ადგილზე აი ხიდის დასაწყისში და ბოლოში დგას უზარმაზარი კონტეინერი. აი ურნების განთავსებასაც ნინო მინდა საზოგადოება ვიცო თქვენს დამეთანხმებით, თავად თავისი სპეციფიკა აქვს ამასაც. ანუ ეს არ შეიძლება რომ სადაც შენ მოგეხასიათება იქ დადო ურნა. იმიტომ მე მახსენდება გეორგი ჩვენი ერთ-ერთი შეხვედრა, როდესაც საუბრობდით თუნდაც ბაზრის უკანა მხარეს ტერიტორიაზე ურნის განთავსებაზე, განთავსდა ურნა და ყველა მაღაზია ერთმანეთისკენ წევდა. აი ერთი არ მინდა ეხლა შეგნებულად. ითხოვდნენ ურნის დადგმას, მაგრამ არავის უნდოდა სიახლოვეს ტერიტორიაზე. აი ზუსტად ესეთი მომენტი, აი რაზეც თქვენ საუბრობთ, არ მინდა ეხლა შეგნებულად ქუჩა დავასახელო, რომ ვინმეს არ შეერცხვეს, მე თუ ეს შეიძლება იქცეს, მაგრამ ორ მეზობელს შორის და შემდგომ ეს იქცა მთელი ჩიხის სამეზობლოს დავა. იყო რაზე იყო ეხლა საუბარი? ურნების რაოდენობაზე და საკმარისზე არ იყო საუბარი. განთავსების წერტილზე იყო საუბარი.
განთავსების წერტილს ერთი ამბობდა რომ შორიგზა მაქვს გამოსავლელი და ახლოს დამედევითო და ახლოს რომ მუნიციპალიტეტმა მე განიხილა მაგ საკითხს მუნიციპალიტეტთან ერთად თანხმდება იქ ძალიან სპეციფიკურია მინდა მოსახლეობასაც უთხრა ბევრი ესეთი მომენტები არის რომ უნდა ყოფნის უნდა დაგვიმატეთ ან რაღაც მომსახურეობა ეგრეთ წოდებული ზარის პრინციპი გვაქვს ჩვენ სადაც მთელი ქალაქია გადაწყობილი 50% და ესე არის დიდ ქალაქებში რა თქმა უნდა ყველგან ჩვენ არა ვართ მარტო ამაზე გამონაკლის ურნის საყოფაცხოვრებო ნარჩენის დადგმას აქვს თავისი სპეციფიკა. დადგმა არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ მარტო დავდგათ და პასუხისმგებლობა მასზე არ ავიღოთ, ხო? ურნას ჭირდება დადგმა და შემდგომ გაცვლა. იქ უნდა მივიდეს სპეციალური ტექნიკა, ის უნდა აწიოს და წაიღოს, რომლის სრული დატვირთული ურნის წონა დაახლოებით სადღაც 400-500 კილომდე არის მინიმუმ. გააჩნია კიდე რა ჩაყარეს ჩუმაჩი. და ხა იმ თასაუბარს დავამთავრებ, სამეზობლო დავად იქცა ურნა ბისთან უნდა დამდგარიყო და რომ დაიდგა მე იმ საშუალო პერიმეტრზე, სადაც მთელი ამ თვეების განმავლობაში ჭიდილის შემდეგ გადაწყდა, შემდგომ მეორე დღით ნახეს გადაჩოჩებული, იმიტომ რომ ვიღაცამ დილას გაიღვიძა და ესეთი შინაარსის პრეტენზია ჰქონდა, რომ გავიღვიძეო დილით სანაგვე ურნა შევხედე. კარგი, მოდით ახლა მოსახლეობის საერთოდ აზრი როგორია სიუჟეტიდან ნახოთ მოსახლეობა რას ფიქრობს? რა თქმა უნდა, ხო. ბატონო ემზარე, ეს იქნება ალბათ ყველაზე კარგი პასუხი ახლა ამ კითხვებზე და ამ პრეტენზიებზე. თორნიკ კელღვინიანიძე მოამზადა სპეციალურად სიუჟეტი, ჩაწერა მოსახლეობაც, მას შეხვდა ასევე ეკოლოგი ქალბატონი დარეჯან ჩხიროძეც და ისაუბრეს ვრცლად ამ ადამიანებმა თავად რა შეხედულება აქვთ ამ საკითხებთან დაკავშირებით და მოკლედ საზოგადოებრივი თვითშეგნების დონე როგორი არის ამ თემასთან დაკავშირებით, აი ამის აზრის გამოტანის საშუალება მოგვეცემა. ქალაქისთვის არსებითად მნიშვნელოვანი თემას ისუფთავია, რამდენად ხდება ქუჩებში არსებული ნარჩენების გატანა და არის თუ არა საკმარისი ნაგვისურნები ჩვენ აზრი მოსახლეობას ვკითხეთ. რა ეთყობა ღამას ისუფთავის? თორსა გამოდივარ სულ ნაგავი. აქ უნდა დაყარონ ნაგავი? ეს საკმარისი ურნებიც არ არის, ალბათ როგორ ჩანს, აქ არსად ადგია ურნა. მე არ ცხოვრობ ახლა, მე ახლა შემოსული ადამიანი ვარ, მაგრამ კაცმა როცა მოიღო, იგი აგერ დაყარა ნაგავი. აგერ დაყარა ნაგავი, რო არ არის ურნა. უნდა დაიდგას ურნა და შეგნება უნდა ქონდეს ხალხს, რომ აქ დაყარონ. სუფთა ქუჩები დიდად არ არის, იმიტომ რომ ხალხი არ უფრთხილდება. ასე რომ გთხოვთ, მოვთხოვ ხალხს, რომ გაუფრთხილდეთ ქუჩებს, არ დავანაგავოთ, არ დავყაროთ და იყოს სუფთად ქუჩები. ნაგვისურნებით თუ დაემატება, რა თქმა უნდა, თლად უკეთესი იქნება. დიახ. ხალხი აბინძურებს გარემოს. ურნის არ ქონა ერთი არის, აგერ რომ აქანა უნდა იდგას ერთი ურნა, მაგრამ სხვა ხალხს მოაქვს და აგერ ყრიან ყველაფერს. სახლებიდან გამოვაქვს ნაგავი და აგერ ყრიან. ორჯერ მოდის დღეში, მანქანა და ციცლება. დილას მოდის 9 საათს და მერე კიდე საღამოს 6-ზე. და ამიტომ რომ ნაგავი იქნე არასდროს არ სავს. ნაგუსურების საკმარისი არის, მაგრამ ცოტა იგი უნდა მეტი დამატება რაოდენობისაც ალბათ. და თან პაგრიშებს არ უაგა ბევრს. შესაკეთებელი. თორე კაია ეს არა უშ. ნაგუსი კარგი არის. მე მაგალითად ყოფილა დილას ახანე ხვეტავენ და არის სუფთავი. მაგალითად აგერ ამ მოუხვევთ ახლა აქ დამხარეს რო დაჭირეს პაპიროსი ჩაქრობა კაც არა მე იქიდან ურნები არ არის. პატარა ურნები უნდა იყოს. იყო და ეიღეს. ზოგმა მაღაზია მააღებია არ მოწოს. ფულს თუ შოულობთ მაღაზიის ნოქარი და წინ თუ აქ იმისთვის კაია ჩააგდებს კარებთან ხარდოუგდებს ახლა ხაღალს და პაპიროს ელემენტარო პაპიროსის იგი პივის ბოთლი ჩაგდება. პატარა ურნები არის მოსა არა საკუთაიში არა მაგით. ძალიან ცოტა. რამდენად აქ დაბინძურებულ ქუჩებს და მდინარეებს გავლენა ეკოლოგიაზე და რა საშიშროების წინაშე ვცხოვრობთ? ამ კითხვებზე დეტალურად ეკოლოგმა დარეჯან ჩხიროძემ გასცა პასუხი. ნარჩენები არა მარტო ლოკალური, გლობალური თემაა და ეს ჯერ კიდევ გადაუწყვეტელი პრობლემა. რამე თუ ნარჩენები ძირითადად ტექნიკური პროგრესი, რაც უფრო ვითარდება ნარჩენების გამოყოფა მით უფრო ისდება. უმართავი ნაგავსაყარები არის ჯერერთი უპატრონო ძაღლების მწერები და ეს ყველაფერი არა პირდაპირ გადმოდის ადამიანის ჯანმრთელობაზე. და ეს რაც უფრო ნაკლებია
დანარჩენი მით უფრო ნაკლებია ნარჩენებისგან გამოწვეული დაავადებები. ამიტომ ცნობიერება თქვენ კარგად ახსენეთ, აუცილებელია ცნობიერების ამაღლება. სახოფაცხოვრებო ნარჩენების დაგროვება იწევს იგივე უკანონო ნაგავსაკაც, პატარა მინი. და ეს იწევს ადამიანის ჯანმრთელობაზე უარყოფით ჯერაც თავარია სუნი მერე მწერები, მერე ის წერები დაავადების გადამტანები არიან. და ეს შეიძლება სხვადასხვა ინფექციური დაავადებები გამოიწვიოს, ხოლო სახოფაცხოვრებო ნარჩენია ფოთოლიც, რომელიც ეზოში გვიდავ წვავთ. ესეც საშიშია ადამიანის ჯანმრთელობისთვის. ჩვენ ერთი უნდა ვიცოდეთ, რასაც ჩვენი ქმედებით ვაკეთებთ, ბუმერანგივით გვიბრუნდება უკან. დინარეს დავაბინძურებთ, ის დაბინძურება ჩვენ ორგანიზმში მოხდება. თუ არა აგერ კი გამოვცადეთ ინფექციის ისა. ინფექცია არის ისე დაბინძურება, COVID-19 აპარა არის. არასაკმარისი ურნების და მოქალაქეების თვითშეგნების პრობლემა ჩვენს ქალაქში დროსთან ერთად არსებობს. ამის მოსაგვარებლად ძალიან ბევრი ღონისძიების გატარება არის აუცილებელი, რათა ეკოლოგიურად სუფთა ქალაქში ვიცხოვროთ. ჩვენ დავბრუნდით, მინდა შეგახსენოთ, რომ თორნიკე ღვინიანიძე მოამზადა სიუჟეტი, რომელშიდაც აისახა მოსახლეობის დამოკიდებულება, გადის ხშირად ჩვეულებრივად აღნიშნა მოსახლებმაც, არის ცოტა უკმარისობა, როგორც ამბობენ კონტეინერების, უფრო პატარა კონტეინერების, გიორგი, შენ საუბრობდი პარალელურ რეჟიმში და გვიხსნიდი, რატომ არის ნაკლებობა, მე მახსოვს ძალიან ლამაზი პატარა ურნები ქალაქის ცენტრში. თუმცა ხშირად დამინახავს, რომ ზოგან ძალიან ახლოს დგას ერთმანეთთან, იმდენად ახლოს, რომ გამკვირვებია რა საჭირო არის, აი აქედან 10 მეტრში კიდევ ახალი ნაგვის ურნა, მაგრამ ზოგან ეს პატარა ნაგვის ურნები პირიქით არ გვხვდება. მაგის დადგმის სპეციფიკასაც თავისი ესე რომ თქვა ეგრეთ წოდებული ხედვა აქვს, ოღონ არა ვინმე სახირევითა და რაღაც, არა უბრალოდ გააჩნია ხა. თუ ტერიტორია სკვერს ესაზღვრება, თუ ტერიტორია ხალხმრავლობთან თავისი ტერიტორიული მაგისტრალი დატვირთულია შესაბამისად, იქ შესაბამისად ამ შემთხვევაში ისევე როგორც დიდი საყოფაცხოვრებო ურნები, ესევე პატარა დეკორატიული ურნებიც, ანუ დაუშვათ თუ შეიძლება რომ ამ მაგისტრალზე 10 წუთში გადაივსოს ერთი ურნა, დატვირთვა სადაც არის, აქ საჭიროა რომ დავამატოთ, იყოს დამატებული დიდი ანუ მოთხოვნა საზოგადოების დაკვეთაც არის ამ თვალსაზრისით მოხმარების კუთხითაც ჩვეულებრივად და იქ სიხშირია შესაბამისად. ეხლა თუ კი არის ტერიტორიები, სადაც მაისი სიმჭიდროვე აუცილებელი არ არის, მაშინ დგას იქ, სადაც მისი აუცილებლობაა მხოლოდ განსაზღვრული, აქედან გამომდინარე. მაგრამ სამწუხაროდ მგონია შემთხვევები, რომ ხშირად ან დილით დაზიანებული დაგხვდრია, ესა რა ქვია, ურნებიც იყო ესეთი ფაქტებიც და ხშირ შემთხვევაში მოხატული ურნებიც გვაქვს ქალაქში სხვათა შორის. ხო, დაზიანებული დაგხვდრია, საერთოდ არ დაგხვდრია ესეთი ფაქტებიც ყოფილა სამწუხარო ჩვენ და სამწუხარო. დამწვარიც კი ბატონო, ჩვენ იგივე უდიერი მდგომარეობით ბევრჯერ ყოფილა შემთხვევა, რომ ასე დაუდევრობით ეგრეთ წოდებული სიგარეტის ნამწვის მეშვეობით ქალაქში ბევრჯერ პლასმასის ურნები დამწვარა, ხშირად ყოფილა ესე ცეცხლის კერა კიდევ ამ ესეთ რკინის ურნებშიც ესეთივე მოპყრობით და დამოკიდებულებით და სამხატვრო გამოძახება დაგჭირებია ხოლმე რომ ჩამქრალიყო ცეცხლი იქ და ნუ სამწუხაროდ ყველაფერს ერთად ამ ყველაფერ მოცემულობას ერთად მივყავართ ჩვენი დამოკიდებულება საქმისადმი რაც სამწუხაროდ ესე რომ ვთქვათ ჯერ კიდევ არ არის იმ დონეზე ჩვენგანის ნამდვილად ვართ გაზრდილი, არ მინდა შევქმნა რაღაც ილუზია, პესიმისტური განწყობა ნამდვილად არ მინდა შევიქმნა, ნამდვილად ვართ. მარტო ჩემი დაკვირვება ეყოფა, რომ აკვირდები წლებია. შენი როგორც მოქალაქის წლებია, ხო? აი ამას ვამბობ. კი, გეტყვით, 7 წელიწადია აქ ვარ და ხო, ნამდვილად ეხლა შენ თვითონ თუ შეიცვალე. უშუალოდ ხო. ვარ მომსწრე თვითმხილველი თანამონაწილე ამ პროცესების და მინდა გითხრა რომ ნამდვილად გვაქვს ამ თვალსაზრისით წინსვლა ამაღლებული არის თვითშეგნება და ძალიან მეტად რაც მახარებს აი ახალგაზრდა თაობებში განსაკუთრებით მიდგომა რაღაც მენტალური გარღვევა გვაქვს ამ თვალსაზრისით და ძალიან მახარებს ეს ფაქტი
არა მარტო ამ კუთხით, სხვა ბევრი მრავალი კუთხით და შესაშური სოლიდარობით მინდა რომ ამ ახალგაზრდებს ავყვე და თანამონაწილე გავხდე მეც მათი კეთილსინდისიერი დამოკიდებულებისა ყველა კეთილი საქმის მიმართ ნამდვილად და დიდი მადლობა მინდა უთხრა მათ, ასევე მინდა უთხრა მათ კიდევ მადლობა რომ ძალიან ინტენსიურად ხშირად უკვე პრაქტიკულ ასპექტშიც გამოვყვებიან ხოლმე, რასაც ქალაქის მოწესრიგება ქვია და ამაში თქვენი წვლილი უშუალოდ თორემ ვინც უშუალოდ ხართ ჩართული ახალგაზრდების მობილიზაციასა და ესე რომ ვთქვათ განათლების კუთხით მადლობა მინდა გითხრათ ნამდვილად ამ კუთხითაც გვაქვს შესაშური შედეგი, მაგრამ ახლა ვაკვირდებოდი უსმენდი სიუჟეტს თქვენსაც ხვდებოდი ესეთ ტენდენციას მაინც სამწუხაროდ რომ მისი ფანჯრების წინ პრობლემას გვიყვება ჩვენ მისი ტერიტორიის იქვე ახლოს არსებულ დანაგვიანებაზე გვესაუბრება ჩვენ ეხლა ეს ცოტა საკუთარი პასუხისმგებლობის ნაკლებობა ბატონო ერთად მცირედ რო დავჭა გიორგი ბატონო ერთად მე ვიტყვი ერთ რამეს აი როცა ჰიგიენაზე ვლაპარაკობ აი ეს თემა მინდა ცოტა სწორად იქნებ მოვასწროთ დიახ ქალაქში თითქმის 99% კონტეინერების არის თავღია დიახ ეხლა ვინ მოვა ქალაქის მერი მოვა თუ დასუფთავების სამსახურის უფროსი მოვა დაუხურავს იმას ეს მოსახლეობამ თვითონ უნდა მე ეძახიან არიქა იქიდან სუნი ამოდის არიქა იქ ბუზები გაჩნდა ო ურნოს ყველას თავი აქვს რა თქმა უნდა თავი აქვს მაგრამ იმისი ახდა და ჩაყრა და მე დაყურო არავის უნდა და ღია არის უყველა ხო რაღაცა ხო გულგრილი დამოკიდებულება მე ძალიან ბევრია შემთხვევა რომ ეს ნარჩენები ყრია ურნაში კი არა ურნასთან და გორებინ რა თქმა უნდა გარს იმიტომ რომ ქარმაც გადმოყარა ხო თავი რო არ დაეხურა ხალხს მეხსიერება ძალიან ღალატობს თორე მე ძალიან კარგად მახსოვს როცა ეს ნარჩენები გაქონდათ ნაგავსაყრელზე და იმითი ბრეზენტით იყო გადაფარებული და მიაფრიალებდა და ეს ქაღალდები და რამე ხარს სახეში მოგარყავდა კი როგორ არა ხო რამდენი რაღაცას და იქამდე ტუალეტის ქაღალდებსაც სხვათა შორის ეს ყველაფერი იწვევს სწორედ შემდეგ დიახ ჩვენ ჯანმრთელობაზე აისახება ხო ხალხის დამოკიდებულება ბუნებაც გვიბრუნებს იმას ხო ასაც ვაძლევთ მენაგვიერს ეძახდნენ მე მახსოვს ეგა დღეს უკვე ასეთი მიდგომა არა დღეს გვაქვს უკვე ჩვენ ეზონის მიდგომა ძალიან კარგია იმიტომ რომ ის ადამიანები ისეთ საქმეს აკეთებენ რომელსაც შენ არ გადრულობ არ აკეთებ რა თქმა უნდა ეს თავის ჩვენ ადამიანები ერთმანეთს ვემსახურებთ თუკი ჩვენ როგორც ყველგან ყველაფერში ძალიან ბევრს ვლაპარაკობ, მაგრამ უნდა ვთქვა რეზიუმეს სახით, თუკი ჩვენ ყველანი ერთად გავერთიანდებით ნებისმიერი პრობლემის დასაძლევად. ამაში იქნება მაღალი პასუხისმგებლობა საზოგადოების და იქნება ლომის წვლილი თითოეული ჩვენთაგანის, ვინც ამ ქალაქში ცხოვრობ, აუცილებლად მივახცევთ ცოტას, აუცილებლად მიგვეხმარება, ასე რომ ვთქვათ, ის საკანონმდებლო აღსრულების მექანიზმით, აუცილებლად გვექნება შესაშური შედეგი. წინააღმდეგ შემთხვევაში ზარალდებით თითოეული ჩვენთაგანი. პირველ რიგში თქვენ შემოძვირფასო მოქალაქეებო, იმიტომ რომ ამოუწურავი რესურსი არავის არ გააჩნია. ყველაფერი არის ამოწურված. რომ აი ბოლოს რაღაც შეჯამების სახით თქვათ მე ვფიქრობ ჩვენ უნდა ვიფიქროთ იმაზე რომ უკვე დროა. დიახ. ვიფიქროთ შეიძლება დაგვიანებულიც არის რომ ჩვენი ცხოვრების წესი უნდა შევცვალოთ. და გავითვალისწინოთ ჩვენი საზოგადოების მოთხოვნები, გავითვალისწინოთ წარმატებული ქვეყნების მოთხოვნები და აი განსაკუთრებული ყურადღება მივაქციოთ და პატივი ვცეთ ყველას შრომას, განსაკუთრებით იმ ადამიანების შრომას, ვინც ზრუნავს, რომ ჩვენი ქალაქი სუფთა იყოს, დასუფთავებული იყოს და აი ვიფიქროთ, რომ ეს ადამიანის შრომა და კეთდება ჩვენთვის, ჩვენი ქალაქისთვის. ძალიან მნიშვნელოვანია საზოგადოების როლი, განათლების როლი, ინფორმირებულობის როლი და მე ვფიქრობ, რომ საზოგადოების ყველა წევრი, დაწყებული თქვენი მასმედიის როლიდან სასწავლო დაწესებულებები, უნივერსიტეტი, სკოლა, ზოგადად ყველა ადამიანი, ვისაც კი შესტკივა გული იმაზე, რომ სახელმწიფო იყოს და საზოგადოება იყოს წარმატებული და ჩვენ მივაღწიოთ იმ შედეგებს, რომელსაც მიაღწია წარმატებულმა ქვეყნებმა და საერთოდ მივისწრაფით, ხო? აი ჩვენ უნდა ბევრი გავაკეთოთ, ძალიან ბევრი ვიშრომოთ. და მოუწოდოთ არა მარტო სიტყვიერად, არამედ საკუთარი მაგალითითაც ჩვენს მეგობრებს, ახლობლებს, საზოგადოების წევრებს, რომ არ შეიძლება ასე ცხოვრება, ასე გაგრძელება და აუცილებელია ვიზრუნოთ გარემოზე. იმიტომ რომ
აი გარემოში რაც ხდება, ეს ხომ ყველაფერი და რაც უარყოფითია ჩვენი ადამიანების საქმიანობის შედეგადაა. ხო სწორად ვამბობ. და რა თქმა უნდა, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. და ნარჩენები ზოგადად ერთ-ერთი უდიდესი დამაბინძურებელია გარემოსი, განსაკუთრებით წყალში მოხვედრილი პლასმასები მისტიკურად გვიბრუნებს უკან ბუნება. რა თქმა უნდა, ამ ბოლო დროს ძალიან აქტუალური გახდა მიკროპლასტიკის პრობლემა და ჯერ კიდე არ არის შესწავლილი მიკროპლასტიკი ადამიანის ორგანიზმში რა გავლენას მოხვედრის შემთხვევაში და რა მოხდება, ამიტომ ამაზე უნდა ვიფიქროთ და ყველა ნარჩენს თავთავის ადგილზე მოვახერხოთ მათი განთავსება და რა თქმა უნდა უფრო მეტი უნდა ვიმუშაოთ იმისთვის, გავაგებიოთ ჩვენი საზოგადოების წევრებს, რატო უნდა დავახარისხოთ საით მივისწრაფვით და ის გეგმები, რაც ჩვენ უკვე გვაქვს ჩვენ ქვეყანაში, ნარჩენების მართვის ხრივ, სხვა შორის ქუთაისაც აქვს ნარჩენების მართვის გეგმა, რომელიც 2018-22 წლებში მოქმედებს და აი ამ გეგმები არ უნდა დარჩეს გეგმებად და უნდა რეალიზაცია გაუკეთოთ აი ამ საქმეს და მე ვფიქრობ საზოგადოების როლი ნარჩენების მართვის მხრივ არის ძალიან მაღალი, რადგანაც ეს ყველა ჩვენთაგანზე არის დამოკიდებული. სხვანაირად აქ არ არსებობს. ეს არის გზა, რომელიც არის ერთი მიმართულებით აბსოლუტურად ყველასთვის და საწინააღმდეგო სხვა გზა არ არსებობს. ძალიან მარტივად რომ პარალელი გავავლოთ, ოჯახის ყველა წევრი თუ აბინძურებს, ერთი დამლაგებელი, ერთი ოჯახის წევრი, ვინც ასუფთავებს, ვერაუვა. ბატონო ემზარ, ბუნებაზე აისახება ეს ბოლოს, აი რომ შეაჯამოთ და თქვათ, არა მხოლოდ ადამიანზე, ჩვენს ირგვლივ ბუნებაზე. ბუნების შვილი ვართ, ჩვეულებრივად. წარმოიდგინეთ, თქვენ მასიურად ხდება ფრინველების, აი წყლის ფრინველების, წყალზე მოცურავი ფრინველების დაღუპვა. აი ალბატროსების რიცხვი უკვე შემცირდა. საქმე იმაშია, რომ გაკვეთეს და სულ სავსე აქვს კუჭ-ნაწლავი ამ პლასტიკებით. ყლაპავენ. ეს იწვევს ცრუ მაძრობას, მერე დედის მოტანის საჭმელს არჯამენ, ბოლოს და ბოლოს სუსტებიან და კვდებიან. ხო. და წყნარ ოკეანეში ნაპოვნი არის საფრანგეთის ოდენა კუნძული უბრალოდ როგორ იცი წყალმა თვითონ შეაგროვა დინებებმა ნარჩენებისა და საფრანგეთის ოდენა კუნძულია რომელიც პლასტიკატებით არის რამდენიმე 1000 ტონა პლასტიკატია შეგროვილი ერთად ხო ეს ყველაფერი აქედან ჩადის ჩვენგან ხო და თუ მის სეპარირებას მოახდენ ჩვენ აქა და არ ჩავუშვებთ ჩავყრით რიონში სხვა მდინარეებში ზღვებსა და ოკეანეებში ვერ ჩავა და იქნება და ვამბობთ რომ შავი ზღვა არ არის ისეთი სუფთა როგორიც გვინდა რომ იყოს არ იქნება იმიტომ ჩვენოვანი შავი ზღვა შორი მოცემულობა აი რაც გადის ჩვენთან ეხა ეს მდინარე ოღასულა ყოველ ესე რომ ვთქვა დიდი ნალექის შამს მიუხედავად იმისა რომ ჩვენ მის კალაპოტს დავიწყეთ სისტემატიური გაწმენდა კალაპოტის დაღმავდა ხეობაც გაფართოვდა აი ელემენტარულად ერთი სერიოზული ცოტა სერიოზული ნალექის შემთხვევაში მხოლოდ მისი გადმოდინება ხდება წამოღებული პლასმასის ბოთლების გამო მეტი ანუ დინარეს ეხა მეტი არაფერი არ მოაქვს გიორგი ბოლოს მინდა კითხვა დაგისვა მოსახლეს აქვს პრობლემა მოსახლეობას აქვს პრობლემა ან კონტეინერებთან დაკავშირებით დადგმა უნდათ ან პირიქით რაღაც თქვა იგივე დაბინძურებასთან დაკავშირებით კონტეინერების ან რა შემთხვევაში და სად შეუძლიათ რომ ესე გავაკეთოთ ხმა მოგაწვნოთ ან ვის უნდა მიაწვდინოთ მოსახლეობა ნებისმიერ ტერიტორიაზე ჩვენი ქალაქის მასშტაბით როგორც ერთ-ერთი შუამავალი რგოლი ჩვენსა და ქალაქ ქუთაისის მერიის შორის შუამავალი რგოლი ყავს მუნიციპალიტეტი მისი ტერიტორიული ორგანო მის ტერიტორიულ ორგანოსთან ნებისმიერი სახის თხოვნა იქნება, მოსაზრება იქნება თუ რაც იქნება, მიდის მასთან, ამას ყველაფერს სამართლებრივად წერილობით აფორმეს, ან უსმენს მუნიციპალიტეტი, მუნიციპალიტეტის შემდგომ თავის უბნის პრობლემას თუ ნებისმიერი სახის გადაუდებელ აუცილებლობას შეკითხვას უკვე ჩვენ ოფიციალურად მოგვასწრის ნებისმიერი ჩვენი სვლა ან სამართლებრივი სვლას გეუბნებით მე, რასაც ჩვენი მხრიდან ადეკვატური შესაძლებელი მოხვება ხოლმე ამისი აღსრულების ან დაუშვათ სხვადასხვა ფორმულაციის კუთხით საშუალო რგოლი არის მუნიციპალიტეტთან თანამშრომლობს მოსახლეობა, როგორც ყოველთვის ყველგან და მისთვის არსებობს მუნიციპალიტეტის ტერიტორიული ორგანო, იმის მიხედვით ნებისმიერ საკითხთან დაკავშირებით, რაც უშუალოდ ჩვენი უფლება მოვალეობის ფარგლებში შედის, მივიღებთ ზომებს. დიდი მადლობა. ოპერატიულად შემჭიდრებულ ვადებში. ჭირდება ნამდვილად არაერთი საათი, ბევრად მეტი, მაგრამ მე იმედი მაქვს, რომ
ყოველთვის შევძლებთ ასეთ საინტერესო საკითხზე ხშირ შეხვედრას და აუცილებლად მაყურებლისათვის სწორი და საჭირო ინფორმაციის დროულად მიწოდებას. თუმცა ეს ქვეყანა არის ჩვენი, შენი, ჩემი და საერთოდ ჯამში უკვე ყველა ჩვენგანის უნდა გავიზიაროთ პასუხისმგებლობა, არ გამოვა მხოლოდ იმ ადამიანებისათვის, ასე რომ ვთქვათ, ამ ყველაფრის მინდობა, რომლებიც პროფესიონალები არიან, თითოეული ჩვენგანის ჩართვა აუცილებელი არის ნებისმიერ საკითხში, რაც არ უნდა დიდ თემად მოგვეჩვენოს ის. ჩვენი სტუმრების სტუდიაში გახდათ ქალბატონი ქეთევან ცხაკაია, იმერეთის მხარის მეცნიერებათა მხარის სპექტრის აღმასრულებელი დირექტორი, გიორგი მჟავანაძე, სპეციალური სერვისების საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსი, ემზარ გორდაძე, ეკოლოგი, აკაკი წერტლის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორი. თემა გახდათ ნარჩენების მართვა და საზოგადოების როლი. ყოველ მეორე სამშაბათს ჩვენ აუცილებლად შეხვდებით ამ გადაცემით ერთმანეთს და საზოგადოებისათვის ყველაზე საინტერესო და მტკივნეულ თემებზე ვისაუბრებთ. მადლობთ რომ გიყურებდით. მე ნინო ნებიერიძე ვარ, შეხვდებით ერთმანეთს.